თვითფასო სტუმრებო, მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. აქვე ვიტყვი, რომ ახლა თქვენი პრეზენტაცია სტრიმით ინტერნეტში გადაიცემა და ისინი, ვინც ეს ვერ შემოგვიერთს და მულტიმედია განათლების ცენტრში შეძლებენ, რომ პრეზენტაცია ნახონ ონლაინ ჩვენი ახალი პროგრამის MTAG-ის Facebook გვერდიდან. როგორც იცით, ჩვენ სექტემბრის ბოლოს დავასრულეთ 4 წლიანი Gmedia პროგრამა, რომელიც ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით, რომელსაც ვახორციელებთ და დავიწყეთ ახალი 5 წლიანი პროგრამა MTAG, რომელიც ესე გამოითქმის მედია გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული მმართველობისათვის. MTAG-ის ფინანსური მხარდამჭერიც ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოა. ბევრი თქვენგანი თანამშრომლობდა Gmedia პროგრამასთან და კარგად იცნობს ჩვენ საქმიანობას Gmedia პროგრამის ფარგლებში. ახალი პროგრამა ბევრი თვალსაზრისით გავს Gmedia პროგრამას და ბევრი თვალსაზრისით განსხვავდება კიდეც მისგან. როგორც ბანერებიდან ჩანს, ჩვენი MTAG-ის აქტივობები ორი ძირითადი მიზნის ირგვლივაა დაჯგუფებული. ერთი ეხება პროფესიული სტანდარტების დანერგვის ხელშეწყობას, ხოლო მეორე მედიის როგორც ბიზნესის განვითარების ხელშეწყობას. ჩვენ შევეცადეთ ბევრი საქმიანობა, რომელსაც Gmedia-ს ფარგლებში ვახორციელებთ და ის მდგომები, რომელთა ეფექტურობაშიც პრაქტიკამ დაგვარწმუნა, MTAG-შიც გადმოგვეტანა და მუდმივად დავამატეთ ახალი აქტივობებიც. დღეს ჩვენ ვსურს გაგაცნოთ ჩვენი ახალი პროგრამის MTAG-ის ძირითადი მიმართულებები და გუნდი, რომელიც აირეთში ამ პროგრამას განახორციელებს. ასევე ჩვენ კარგი ამბავი გვაქვს, რომ შევძელით, რომ გუნდის ძირითადი ნაწილი შეგვენარჩუნებინა. ჩვენ ასევე ვსურს წარმოგიდგინოთ ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც იქნებიან ჩვენი პარტნიორები MTAG პროგრამის განხორციელებისას. სურს ასევე ვისარგებლოთ დღეს შემთხვევით და გაგაცნოთ რამდენიმე ორგანიზაცია და პროექტი, რომელიც Gmedia პროგრამის ფარგლებში განხორციელდა და რომლებიც კარგად ასახავენ იმას, თუ რა სახის თანამშრომლობაზე ვართ ჩვენ ორიენტირებული მედია საშუალებებთან და სხვა ორგანიზაციებთან და როგორ შედეგებს ვაღწევთ, როდესაც ეს თანამშრომლობა გულწრფელი პარტნიორობის სურვილითაა გამსწრებული. ჩვენ დღეს ვიწყებთ რეგიონული მედიიდან პარტნიორობის მსურველთა განაცხადების მიღებას და შეხვედრის დასასრულს მე ვაგაცნობთ პარტნიორობის მიზნებს, შერჩევის პროცესს და კრიტერიუმებს, ასევე გეტყვით სად და როდის შეგიძლიათ მიიღოთ უფრო მეტი ინფორმაცია ამ ჩვენი ახალი ინიციატივის შესახებ, რომელსაც ასე ვუწოდეთ რეგიონული მედიის მდგრადობის ინიციატივა. თქვენი ნებართვით მე სიტყვას მისამეებისთვის გადავცემ ჩვენი დონორის და მხარდამჭერის ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დემოკრატიისა და მმართველობის განყოფილების დირექტორს ქალბატონ დენიელ რეის. Hello, everyone. Many thanks to all of you for coming today. I see many friends of USAID in the audience and friends of the Gmedia program and IREX. It's really an exciting time for us to come together to announce and launch a new program. We've been working on this at USAID for well over a year, and to see it finally come to reality is quite a pleasure for us. USAID has supported media strengthening in Georgia for well over 10 years, almost 15 years, since 2010, and we've invested almost $22 million in this effort. During that time, we've seen incredible changes in the media outlet, in the media environment. Georgian journalists and media outlets have evolved into true contributors
to a democratic system of checks and balances. Through past programs, we've supported Georgian journalists to accurately cover elections, as well as issues of national and local importance, things that are important to citizens of this country. The media industry is now capable of self-organizing and advocating for its common interests. It's a strong media sector in that way, and USAID has been a proud supporter of efforts to reform the legal framework to increase the transparency of media in Georgia, as well as to create a safe environment for journalists. Journalism schools have also made a tremendous effort to bring the media in Georgia into this modern democratic era. For example, the Multimedia Education Center, or MEC, where we're sitting now, was funded by USAID in order to provide journalism students with practical, hands-on opportunities to learn media production techniques. Under this new program, MTAG, Media for Transparent and Accountable Governance, USAID and IREX will work together to transition this MEC to local sustainable management and in a way that will ensure its availability to journalism students for years to come. Media, of course, plays an essential role in democracy. And during the course of its development, Georgia's media has faced numerous problems, including susceptibility to political and economic pressures. Despite important progress in recent years and the diversity of opinion that does exist in the media today, Georgia's media sector needs to continue working to improve their professionalism, to ensure that Georgian citizens have access to the independent and balanced information that they need to be a part of governance processes. MTAG, like G Media before, will be a strong ally of media outlets and journalism as you all strive to continue to improve the quality of journalism in Georgia. And I personally would like to express USAID's commitment to supporting this process. I'm confident that together we will be able to achieve many important things in the 5 years to come, and together we'll be able to take Georgia's media sector to the next level of professionalism and effectiveness. I would like to congratulate IREX for winning this award, as well as local partners Transparency International, Ethics Charter, and the consulting group Innova. We look forward to working with all of you, and a personal congratulations to Lika, who will be managing the award moving forward. Once again, thank you all for coming and celebrating with us the beginning of this new endeavor. Thanks again. Daniel, efaki MTAG-ის პროგრამის შესახებ გვესაუბრება პატარიმოზე IREX-ის დემოკრატიის მმართველობის და მოდელის მმართველი რედაქტორი ამ პროგრამის მიმოხილვის შემდეგ ბატონი რაუნი ადგილობრივ ჩვენს ადგილობრივ პარტნიორებს გავაცნობთ, რომლებიც ისაუბრებენ თავიანთ გამოცდილებასა და უნარებზე, რაც არის მათი კონტრიბუცია MTAG პროგრამაში. Ბატონი რაუნი, გთხოვთ. Thank you everyone for coming today. It's wonderful to see so many people here. It's a full house. It's really encouraging. And I'm personally very happy to be here on behalf of IREX to join USAID and IREX's Georgia staff in launching the MTAG project. IREX's beginnings in Georgia go back to the late 1990s when we were working on academic fellowship projects funded by the US State Department. And since more than about 12 years, since 2001-2002, IREX has been working in partnership with USAID and the media in Georgia to create a more sustainable and higher quality media that can inform citizens. In the beginning, the first thing we were doing was conducting the Media Sustainability Index, which we've been doing since 2001. That's part of an annual study that looks at the sustainability of media. It looks at not only the freedom of expression, the legal framework, but it also looks at quality of journalism, it looks at quality of media management.
And over time, Georgia, just as as Danielle Reif mentioned, the Georgia media have improved over time, and we've been documenting that for the past 14 or 15 years. IREX has also, since 2002, been conducting technical assistance programs where we've had a full-time staff working on media issues here in Georgia. From 2002 to 2006, we were implementing the Media Innovations Program for Georgia. That followed in 2009 until recently closed the G-Media Project, as many of you are familiar with. And so therefore, IREX is very happy to continue working in partnership with the media in Georgia and continuing our commitment to playing a role in the relationship between Georgia and the United States by implementing the MTAG project. Currently, IREX's other projects here in Georgia still include State Department-sponsored academic fellowship programs, such as an undergraduate fellowship program and the Edmund S. Muskie Graduate Fellowship Program. We're also supporting the MTAG project is the Georgia Media Partnership Program, which is funded by the U.S. Embassy here in Georgia. That creates technical partnerships between journalists and media outlets in the United States and Georgia, where representatives from each travel back and forth to learn the best practices from each other. And I can say that it's not only for the benefit of Georgian media, but I can tell you also that American journalists benefit from this project as well. And then finally, IREX is implementing a State Department project, the SAFE project, Securing Access for Freedom of Expression, which works with journalists throughout the region. It's actually a multi-regional project, working also in Latin America, in East Africa, but also here in Eastern Europe, Eurasia, to work with journalists to protect themselves physically, digitally, and also psychologically in what can be a very difficult and personally challenging profession, which is uncovering the truth. Move on to the MTAG project. MTAG joins a robust portfolio of technical assistance projects from the United States Agency for International Development. These projects highlight the strong relationship between these two countries and the partnership between the United States and Georgia. The Republic of Georgia is a leader among the former USSR countries in democratic development. And it's as well a leader in the development of the media sector that plays a prominent role in making democracy strong and working for the very people that democracy serves. Seeing such development is personally rewarding because the hope that the reality today would be as it is, that such strides have been made, is the very reason I began working in international development almost 20 years ago. It therefore makes me exceedingly happy to see the United States continue to support free and independent media in Georgia, and for IREX to be implementing that project for the next 5 years. MTAG, with $5.1 million in funding from USAID, will focus on improving the public's access to independent, reliable, and balanced information relative to Georgia's good governance. It does so by focusing on two objectives that Lika mentioned, and these are over here on these billboards. The first one, as you can see, journalists demonstrate accurate and ethical reporting on public interest issues, including progress towards key government reforms. And the second, related to the business management side of media, regional media outlets demonstrate improved financial viability and transparency. At the core of MTAG will be 15 to 20 broadcast, print, or online media partners from Georgia's regions. And these will be selected through a competitive process that will be kicking off as of today. These partners will receive intensive assistance to improve the quality of the news and information they provide to their audience and to reform their financial and management practices so that they can achieve sustainable independence, thus securing their editorial independence. In the area of journalism quality, the first objective, assistance will focus on several areas. The first will be sector-specific reporting, such as the impact on, agriculture of EU association agreements, the government's healthcare reform initiatives,
or increased cooperation with multilateral groups such as NATO, etc. Another point will be enhanced reporting on gender and minority issues. We'll also be looking at improved production and editorial skills, some of the very basics of media presentation. We'll also be supporting investigative reporting, including funding investigative reporting projects. We'll be training and promoting the practice of ethical journalism. We'll be using training to promote data journalism and also the visualization of data in media products. We'll also be helping use media in innovative ways that make use of new technologies and new techniques to reach out to audiences. And then finally, we'll be continuing initiatives in journalism education through, for example, here, the Multimedia Education Center. In the area of sustainable media, the financial side, the management side of media operations, the project will be focusing on the development of strategic business plans, improved sales and marketing techniques, the use of audience research data in marketing and also in the generation of content. In other words, producing content that actually better meets the needs of audiences. And then finally, assistance with the switch over to digital broadcasting, which requires a lot of planning, a lot of resource management to make use of new digital technologies. The result of the work in these two objectives will be a stronger media in Georgia's regions and a more informed citizenry in those areas. And of course, some of you may be thinking that progress hasn't been fast enough. And let's face it, it's only been 20 years or so. And it's an incredibly long process. And so I suggest that on the one hand, you take a little bit of optimism and look at the progress that has been made. And secondly, apply some patience, because if you look at the history of media development in the United States, if you look at the time of Abraham Lincoln, 80 odd years after the founding of the United States, the media were still incredibly partisan. The Democrats on one side were controlling media that were against the Civil War, that were trying to basically uphold slaveholding. So it's really, in retrospect, when you think about the development of media, it takes a very long time. It takes a change in mindset. Sometimes it is a very generational process. So I do counsel some patience and, of course, hard work, which you're all engaging in as it is. And so keep the optimism. We have noticed changes for the better through Media Sustainability Index, and I'm sure that you have as well. And I suggest that you all keep an optimistic face towards Georgia's future, because certainly I feel optimism in that regard. I'd also like to take a minute just to introduce some of our implementing partners for the project. Under MTAG, IREX is happy to continue our partnership with 3 implementing partners with whom we worked under G Media. We have Innova, Transparency International Georgia, and the Ethics Charter. Each will come up after I finish and just give a few minutes about the work that each of them will be undertaking. But we have Maya Shishniashvili, the director of Innova. We have Mamuka Anguladze, media analyst with Transparency International Georgia. And we have Tamar Rukadze from Ethics Charter, the director of Ethics Charter. So please, if you could each come up very briefly and mention what you're working on. მოგესალმებით და გილოცავთ MTAG-ის დაწყებას. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა იქნება და მომავალი 5 წლის განმავლობაში ბევრ საინტერესო და სასარგებლო საქმეს გავაკეთებთ ყველანი ერთად. 2 სიტყვით მოგიყვებით ჩემი კომპანიის შესახებ. Innova 10 წელია, რაც არსებობს საქართველოში და ჩვენი მთავარი მიზანი ყოველთვის იყო და ალბათ იქნება დავეხმაროთ კომპანიის მენეჯმენტს მმართველური გადაწყვეტილებების მიღებაში.
ხშირად ჩვენ მოგმართავენ, როდესაც ფიქრობენ ბიზნესის გაფართოებაზე და სჭირდებათ ბიზნეს გეგმა, სჭირდებათ ბაზრის ანალიზი, მომხმარებლის მოთხოვნების შესწავლა, სტრატეგიული გეგმის მომზადება, სტრუქტურის ოპტიმიზაცია და მსგავსი პრობლემები, რაც ყოველ დღე სხვადასხვა ბიზნესს აქვს ხოლმე. ჩვენ ძირითადად 4 მიმართულებით მუშაობთ. ეს არის სტრატეგიული მართვა, მარკეტინგი, ადამიანური რესურსების მართვა და ფინანსური ანალიზი. ამ 4 მიმართულებით მომავალი 5 წლის განმავლობაში გვინდა რომ ყველა ჩვენი რესურსი, ცოდნა, გამოცდილება მოვახმაროთ ამ პროგრამის ბენეფიციარებს. ამ წლების განმავლობაში ჩვენი კლიენტები იყვნენ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები და ამიტომ დაგვიგროვდა გამოცდილება იმის შესახებ თუ მცირე რესურსების დროს როგორ შეიძლება გამოსავლის მოძებნა რთულ სიტუაციაში და პრობლემების გადაჭრა და გვინდა ზუსტად ეს ცოდნა გადავცეთ რეგიონალური მედიის წარმომადგენლებს. G-Media პროგრამის დროს ჩვენ აქტიურად თანამშრომლობდით და დავეხმარეთ რამდენიმე რეგიონალურ მედიას საკუთარი ბიზნესის ანალიზში, რაც საშუალება მოგვცა, რომ მოგვემზადებინა ერთწლიანი სამოქმედო გეგმები, თუ როგორ შეიძლებოდა არსებული პრობლემების გადაჭრა. ასევე რამდენიმეჯერ ჰქონდა პროექტი, რომელიც დაკავშირებული იყო ბიზნეს გეგმის შემუშავებასთან და შემდეგ 1 წლის განმავლობაში ჩვენ ვეხმარებოდით ამ ორგანიზაციებს მის განხორციელებაში მიმდინარე კონსულტაციების საშუალებით. ჩვენი კონსულტანტები ყოველთვის ცდილობენ გაიაზრონ კომპანიის საჭიროებები და იმ რესურსების ფარგლებში, რაც კომპანიას გააჩნია, მოიფიქრონ კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად მათთვის საუკეთესო გამოსავალი იმ სიტუაციაში. მომავალი 5 წლის განმავლობაში ჩვენ ვფიქრობთ დავეხმაროთ რეგიონალური მედიის წარმომადგენლებს განახორციელონ თავისი მომავლის გეგმები. ჩვენ გვინდა რომ გადავცეთ ყველაფერი, რაც ჩვენ ვიცით ბიზნესის შესახებ და შევასწავლოთ მათ კონკრეტული მეთოდები და ინსტრუმენტები იმისათვის, რომ არ იყვნენ დამოკიდებული სხვებზე და თვითონ შეძლონ საკუთარი ბიზნესის დაგეგმა, საკუთარი აუდიტორიის შესწავლა, კვლევის ჩატარება, კონკურენტების ანალიზი და მსგავსი ყოველდღიური და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები, რომელიც გაუმარტივებთ მუშაობას და ჩვენი აზრით უზრუნველყოფს მათ სიცოცხლის უნარიანობას. ჩვენ ხშირად ხედავდით G-Media პროგრამის დროს, რომ საკუთარი ძირითადი საქმის გაკეთებაში, რაც შეეხება ახალი ამბების მიწოდება საზოგადოებისთვის, ამაში ძალიან კარგები იყვნენ ჩვენი ბენეფიციარები, მაგრამ ხშირად პრობლემები უჩნდებოდათ მაშინ, როდესაც ბიზნესად უნდა განეხილოთ თავისი საქმიანობა და ზუსტად ამ მიმართულებით შევეცდებით, რომ დავეხმაროთ. განიხილონ თავისი საქმე როგორც ბიზნესი. იმიტომ რომ ეს უზრუნველყოფს მათ გრძელვადიან არსებობას და სიცოცხლის უნარიანობას. სულ ეს იყო. რისი თქმაც მინდა და დიდ მადლობას გიხდით მოგწანებისთვის და ყველას ერთად მინდა რომ ჩვენ თავს და თქვენს წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა ქალბატონ მარიას, ბატონ მამუკას ვთხოვთ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა IREX USA-ს პროექტი გრძელდება მედია სფეროში ქართული მედიის მხარდაჭერისათვის. ჩვენ ძალიან ბედნიერები და ამაყები ვიყავით მონაწილეობით G-Media's ფარგლებში. საერთაშორისო გამჭვირვალე საქართველოს მთელი რიგი პროექტები აქვს, მაგრამ მედიის სფეროში ეს ერთ-ერთი ჩვენი სამაყო და თვალსაჩინო პროექტი იყო. მედიის როლსა და ფუნქციასთან დაკავშირებით არ მოგვიყვებით თავს ვფიქრობ მნიშვნელობა ობიექტური ინფორმაციისა და განსაკუთრებით საჯარო ინფორმაციისა
ძალიან დიდი მნიშვნელობისაა მედიისათვის. ქართულ ონლაინ სივრცეში არსებობს არაერთი საჯარო ინფორმაციის წყარო და ცოდნა თუ როგორ უნდა იქნას მოპოვებული ეს ონლაინ დეიტაბეიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ GMEDIS ფარგლებში სხვადასხვა თემასთან ერთად მუშაობდით, ტრენინგს უტარებდით, რეგიონებშიც ჩავდიოდით, უხსნიდით ადგილზე მედიის წარმომადგენლებს თუ როგორ უნდა იყოს გამოყენებული ეს წყაროები. ჩვენს ორგანიზაციასაც აქვს რამოდენიმე გვერდ როგორც არის კომპანიი თუ ტენდერი, რაც დაკავშირებული პირების იდენტიფიკაცია ადვილად არის შესაძლებელი და პრაქტიკა მცხაყო რომ ქართული მედიისათვის, განსაკუთრებით ქართული მედიისათვის ძალიან საინტერესო და შესაბამისად საჭირო იყო აღნიშნული სკილების გადაცემა, რომელიც შემდგომ თავისუფლად დამოუკიდებლად ახორციელებდნენ. ვფიქრობ, რომ ამ პროექტის ფარგლებში, MTAG-ის პროექტის ფარგლებში გავაგრძელებთ წინა პერიოდის განმავლობაში არსებულ პრაქტიკას, რომელიც დაკავშირებულია ონლაინ სივრცეში არსებული საჯარო ინფორმაციის მოპოვებასთან. ასევე ეს დროში გაწერილი პროგრამა არის 5 წლის განმავლობაში შეიძლება რაღაც ცვლილებები მოხდეს, რომელსაც ადაპტაციასაც მოახდენთ. შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად მოახდენთ ჩვენს კონტრიბუციას ამ პროექტის ფარგლებში და ვფიქრობთ, რომ იმ ინფორმაციის საფუძველზე, უნარჩვევების საფუძველზე ჩვენი ორგანიზაცია, პარტნიორ ორგანიზაციებთან გადაცემ მედია ორგანიზაციები შეძლებენ სახელმწიფოს ადგილობრივი ცენტრალური ხელისუფლების მონიტორინგს, გამჭვირვალობის უზრუნველყოფას და ხელისუფლების პასუხისმგებლობის გაზრდას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისათვის, მადლობა დობისათვის და შესაძლებლობა მოგეცეთ იყო თქვენი პარტნიორი. მადლობა. მადლობა ბატონო მამუკა ხალბედრად ამას ხალხს ხმწრმობა. შუადღემშვიდობის საყვალას, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის გითხრათ ორი სიტყვა. ქართული წლების განმავლობაში იღებდა მხარდაჭერას IREX-ისგან, იყო ერთ-ერთი ბენეფიციარი, რის შედეგადაც და რისი წყალობითაც არაერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ვფიქრობ. რა არის შედეგი ამ თანამშრომლობის და საერთოდ რა არის შედეგი იმის, რომ ქარტია არსებობს ან ვინმე და მათ შორის IREX-ი ეხმარება ქარტიას. ეთიკური სტანდარტების ცვლილება მედიაში არის ძალიან რთული, ხანგრძლივი და მძიმე პროცესი. ეს არ არის შეიძლება ითქვას არც ერთი და არც 5 წლის საქმე. ეს არის ძალიან რთული პროცესი და მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა მძიმედ, მაგრამ მაინც მივიწევთ წინ იქით, საითაც საბოლოო ჯამში უნდა მიდიოდეს და საითაც მისის სწორი გზა პროფესიული და ეთიკური მედიისთვის. ამ კონკრეტულ პროგრამაში, რომელშიც წელს პირველად ვართ ჩვენ პარტნიორები და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს პარტნიორობა, ქარტია ეცდება ჩადოს საკუთარი რესურსი, ცოდნა, გამოცდილება, როგორც ადამიანური, ისე დაუშვათ კვლევითი რესურსი და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ ამ პროგრამის ეს პირველი პუნქტი, რომელსაც ყველა ხედავთ, ეს არის ეთიკური და პროფესიული ჟურნალისტიკა, სწორედ ამ ნაწილში შეიტანოს თავისი წვლილი, თავისი შესაძლებლობებისა და გამოცდილებისა გამომდინარე და ვფიქრობთ, რომ თავისთავად პროგრამის მიზანი, იდეა და ის ძირითადი პუნქტები, რაც აქ ჩამოითვალა პარტნიორებიც და კიდევ არაერთი სიახლე ეგუებოდება ყველას წინ ამ პროგრამიდან, იქნება ერთ-ერთი გარანტი იმის, რომ ნელ-ნელა ქართულმა მედიამ დაიწყოს ერთი პროფესიული სტანდარტით უკეთ და უკეთ მუშაობა და მეორე გააძლიეროს საკუთარი ფინანსური და ინსტიტუციონალური მდგრადობა, რაც თავისთავად არის მისი სარედაქციო დამოუკიდებლობის და შესაბამისად მაღალ პროფესიული მუშაობის გარანტია. დიდი მადლობა. Thank you, Lika. I did also want to, as Lika mentioned, introduce the key staff from IREX who will be working on the MTAG project. Also joining me from Washington, from IREX's Washington office, is Aaron Murrick, who is the program officer overseeing this project and supporting the MTAG staff from DC.
And of course, Lika Chanishvili, sorry, our chief of party. Lika has worked with IREX for, I guess, with a short break for about 12 years now, and has been a real asset for IREX here on the ground in Georgia. So we're very, very happy that she's staying on and that she is now the chief of party for this project. Thank you. Welcome. Also staying on is Maya Maziashvili, our grants manager. Dashi Gerdzilishvili, who's not able to be here today. He's our senior media strengthening specialist. Ika Pirks-Kalava is also a senior media strengthening specialist. Anna Nijaradze, our training manager. And Eric Ledinatadze, our monitoring and evaluation specialist. And also, many of you remember Matt Shelley, our recent chief of party on the G Media project. Now, although Matt is back in the United States in the state of Washington, not Washington, D.C., he's from Spokane, Washington, he will actually be making several trips to Georgia over the next couple of years and will be a leading consultant working on the sustainability of media outlets of our partners. So many of you will see Matt around, and he will be here many times. And we're very happy that he's made himself available to continue working with us. სურს გაგაცნოთ ჩვენი მედია პარტნიორები, რომლებიც ეფექტურად გამოიყენეს დახმარება, რომელიც IREX-ისგან G Media პროგრამის ფარგლებში მიიღეს და მდგრად შედეგებს მიაღწიეს. პირველი გამოსვლელი თამუნა უჩიძე წარმოადგენს გაზეთ სამხრეთის კარიბჭე და პორტალ SK News, რომლის რედაქციაც ახალციხეში მდებარეობს. თავიდან ნახავთ მოკლე ვიდეოს, რომლის მეშვეობითაც გაზეთის სხვა თანამშრომლებს გავიცნობთ და მათ სამუშაო გარემოს ნახავთ. შემდეგ კი თამუნა უჩიძე ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ შეიცვალა მათი საქმიანობა IREX-ის როგორ შეცვალა მათი საქმიანობა IREX-ის ტრენინგებმა და კონსულტაციებმა ახალი მედიის მიმართულებით. Quote. IREX-ი პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭე მუშაობის სრულიად ახალ სტანდარტზე გადაერქვა. თანდათან შემჩნევებზე განთავსებული სტატიების მოცულობა, გაიზარდა ვიზუალური მასალების, ფოტოების ხვედრითი წილი და დროთა განმავლობაში ვებზე გაჩნდა ვიდეო მასალები. ეს ყველაფერი იყო არაერთი ტრენინგისა და ვორქშოპის შედეგი. საბოლოო შედეგი კი გაცილებით ეფექტური აღმოჩნდა. სამხრეთის კარიბჭეს როგორც მედიის ცნობადობა გასცდა რეგიონის ფარგლებს და თვითონ იმატა ვებზე მკითხველების რიცხვმა. მას შემდეგ, რაც სამხრეთის კარიბჭემ IREX G Media პროგრამის დახმარებით აქტიურად დაიწყო ახალი მედიის ინსტრუმენტების გამოყენება, გაზეთი სამხრეთის კარიბჭე როგორც გაზეთი გახდა გაცილებით უფრო ცნობადი, ვიდრე ეს აქამდე იყო. ამ პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭის რეპორტიორები პრესის ჟურნალისტებიდან ვების ჟურნალისტებად იქცნენ. ახლა მათ შეუძლიათ ერთდროულად დაწერონ სტატია, მოყრენ ამბავს მხოლოდ ფოტოებით ან სულაც თავად გადაიღონ და დაამონტაჟონ სიუჟეტი. მას შემდეგ, რაც ახალი მედიის ელემენტების გაცნობა დაიწყო, მე როგორც ჟურნალისტი გავხდი უფრო კონკურენტუნარიანი. ამავე პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭეს რედაქცია, რომელსაც ერთ დროს მხოლოდ გაზეთის გამოშვება შეეძლო, სრულიად გადახარისხდა ტექნიკურად, გაჩნდა მოწყობილობები არა მხოლოდ სიუჟეტების მოსამზადებლად, არამედ მეუწყო სტუდიად გადაცემების ჩასაწერადაც. ახალი მედიის პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭეს კონტენტი გახდა ბევრად უფრო მრავალფეროვანი. ჩვენ ვაკეთებთ უკვე გადაცემასაც კვირის აქცენტი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ რეგიონში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ერთ სივრცეში დისკუსია გავმართოთ და მხარეები ერთმანეთის პირისპირ დავსვათ. ახალი მედიის ინსტრუმენტების უყოფილად ამოქმედება შეუმჩნეველი არც მკითხველებს დარჩენიათ. სამხრეთის კარიბჭეს ვებ-პროდუქტის SK News-ის მკითხველები ამბობენ, რომ ისინი სამხრეთ ჯავახეთში მიმდინარე მოვლენებზე ინფორმაციას ოპერატიულად იღებენ. ეს ინფორმაცია არის მრავალფეროვანი და რაც მთავარია სანდო. აქტიურად ძალიან ოპერატიულია ვებზე ინფორმაციის განახლება.
ხშირ შემთხვევაში, როდესაც თუნდაც რეგიონში არ ყოფილი ძალიან ადვილად და მარტივად ვახერხებთ, რეგიონში მიმდინარე პროცესებზე ინფორმაციის მიღებას. მეკითხა მაგას რომ მეკითხები რომ ბოდიშ ის შემდეგ სულ გადავიდა. თამდა სწორ მოკლედ პირველ რიგში მინდა ვთქვა ის რომ მგონია მე როგორც ჟურნალისტი მაქვს შეგრძნება რომ აი რეგიმენტიან აქცია მე და ჩემი კოლეგები გვაქცია ნამდვილ ჟურნალისტებად ოპერატიულობის თვალსაზრისით ვართ აბსოლუტურად სხვანაირები ვიდრე მანამდე ვკრავით როცა მხოლოდ გაზეთს ვაკეთებდით მხოლოდ რამდენიმე კონკრეტულ მაგალითს გავიხსენებ და დიდხანს თავს არ შეგაწევთ მახსოვს პირველი შემთხვევა როცა აი რეგიმენტიამ გვასწავლა როგორ უნდა დაგვეყო გრძელი სტატიები მოკლედ და როგორ უნდა გვეწერა მოკლედ ეს ანალიტიკური სტატიების წერას მეცხოველები იყო ამბავი როცა ახალციხეში ყოფილი პრემიერ-მინისტრის დედა ვანა მერაბიშვილის დედა ის იყო მეხუთე საჯარო სკოლის დირექტორი სცემა მოსწავლეები და დამლაგებელი სწორედ ამ თემაზე ვმუშაობდი როცა აი ვიკიმედიას პირველი ტრენინგი დაემთხვა თუ არ მეშლება და აი მაშინ დავიწყეთ ნელ-ნელა უკვე იმის სწავლა როგორ უნდა მოგვეთხრო ამბავის სხვანაირად და როგორ უნდა მიგვეწოდებინა ეს მკითხველისთვის ნაწილ-ნაწილ ამის შემდეგ ამ თვალსაზრისით ცოტა უფრო კარგად დახვეწილები ვიყავით უკვე ვფიქრობ იყო ასევე ერთ-ერთი გახმაურებული ამბავი მამუკა ხრეგელიანის საქმე ეს გახდა ბორჯომის პოლიციის ყოფილი უფროსი რომელსაც თანამშრომლებთან ერთად ადანაშაულებდნენ მამაკაცის სკამისმებით გაუპატიურებაში და ჩვენ გვქონდა ექსკლუზივი როცა ხუთი ესე ვთქვათ ბრალდებილი სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს ახალციხეში ეს თემაც ისევე როგორც ქალბატონი ჟენია მერაბიშვილის ამბავი თითქმის ყველა ცენტრალურმა მედია საშუალებამ ჩვენგან წაიღო და ჩვენ გვქონდა ექსკლუზივი ამის შემდეგ იყო ყოველთვის ძალიან კარგად ცნობილი ჭელის მოვლენები ჭელის მოვლენების დროსაც ვიყავით ყველაზე აქტიურები მგონია ყველაზე ოპერატიულებიც და ამის შემდეგ უკვე იყო ასევე ძალიან დახმაურებული ამბავი მოხეს ყოფილი მეჩეთის გრევის ამბავი და მოკლედ მგონია რომ აი სწორედ აი რეგიმენტიამ გვაქცია სხვანაირ ჟურნალისტებად, ნამდვილ ჟურნალისტებად და ძალიან ბევრი კარგი უნარჩვევები შევიძინეთ და ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ ამ პროექტის ფარგლებში. დიდი მადლობა. არის კინოდოკუმენტარისტი და ის ასწავლის ჟურნალისტიკისა და მედია მენეჯმენტის კავკასიურ სკოლაში სტუდენტებს როგორ უნდა გადაიღონ დოკუმენტური ფილმები, მისი ინიციატივით და თავისუფლად წელს უკვე მესამედ იმართება სტუდენტური დოკუმენტური ფილმების ფესტივალი კინო ისაუბრებს იმის შესახებ, თუ როგორ იცვლება წლიდან წლამდე ფესტივალის ფორმატი, როგორ ამრავალფეროვნებს და ავსებს ის სასწავლო პროცესი. დიდი მადლობა. მინდა პატარა შესწორება გავაკეთო, ეს არ იყო ჩემი ინიციატივა, ეს იყო მთელი ჯიპას სკოლის ინიციატივა და რაც თავარია ეს ინიციატივა იყო მხარდაჭერილი მეტშელის მიერ, რომელიც ხალხასმით მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან კარგი მაგალითი, ეს შემოქმედებით მიდგომა, რამდენად შესაძლებელია რომ შეცვალო ეს რეალობა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჯიპას ყოველთვის ჰქონდა ტრადიცია ძალიან საინტერესო ვიდეო წარმოების, ყოველთვის ჰქონდა ეს პრაქტიკული წარმოების ტრადიცია, თუმცა ამ 3 წლის მანძილზე ჯიპადოკის მეშვეობით, ამ ფესტივალის მეშვეობით ჩვენ მოვახერხეთ უფრო სტრუქტურირებული ყოფილიყო ეს წარმოება. წელს უკვე გვაქვს მესამე ფესტივალი, 20 ნოემბერს არის ამ ფესტივალის გახსნა და რა თქმა უნდა ძალიან გაგვეხარდება თუ თქვენ იქნებით ჩვენი სტუდენტები და ნახავთ იმ ძალიან საინტერესო ფილმებს, დოკუმენტურ ფილმებს, რომლებსაც იღებენ სტუდენტები. გურიის ერთ-ერთ სოფელში არის 19 წლის გოგო ნათია, რომელიც იეჰოვას მოწმეა და სწორედ ამიტომ მას არ აქვს საშუალება რომ იშოვოს კარგი სამსახური. ამის გამო მას ხშირად ეუბნებიან უღაც სამსახურზე, მას არ უნდა სოფლის დატოვება და იმიტომ რომ დედამისი არის მძიმე დაავადებული და აი ამ რეალობის შესახებ მოგვითხრობთ ერთ-ერთი ფილმი. ერთ-ერთი ფილმი მოგვითხრობს იმაზე თუ
რაც ნიშნავს ჭიათურაში იყო მეშახტე და ანგრევდა შენივე სახლის საძირკოს, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს. ეს არის ორი ფილმი, რომელიც თქვენ შეგიძლია ნახოთ ამ ფესტივალზე. ასევე ამ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ფიჩინგები, ვერბალური პრეზენტაციები, სადაც სტუდენტებს აქვს ძალიან კარგი საშუალება შეხვდნენ ინდუსტრიის წარმომადგენლებს, მიიღონ მათგან ფიდბექი და განავითარონ თავისი პროექტები. ძალიან დიდი მადლობა ამ ხარდაჭერისთვის, მართალია წელს უკვე ის ფულადი პრიზი აღარ აგვაქვს, რომელიც G-Media-ს ფარგლებში IREX-ისგან ჰქონდათ სტუდენტებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გამოყო თანხები, ფესტივალი გრძელდება და მე მგონი მომავალშიც ვიპოვით დონორებს, რომ ეს წარმატებული ფესტივალები დავაგრძელოთ. დიდი მადლობა. გელომთივისური საინფორმაციო ცენტრების ქსელის ხელმძღვანელი მოგვიყვებათ, როგორ აქცია მან საინტერესო იდეა დამატებითი შემოსავლის წყაროს თავის მედია საშუალებისთვის და როგორ გეგმავს საინფორმაციო ცენტრის სექციას, რომელიც ეხება ალბათ ყოველს მედია და განვითარებას. მაგრამ მანამდე გვინდა რომ გაჩვენოთ პატარა სიუჟეტი, რომელიც ჩვენ მოვამზადებთ მისი საქმიანობის შესახებ. გთხოვთ. When Maya found 4 snakes in her room, she remembered that a poster on the market next to her house said the call center 16100 had answers to all questions, so she called about her very unwelcome guests. It's an information call center created by the online media organization, Information Center Network. It was director Gelam Tivlishvili who contacted local authorities to help Maya deal with her snakes. The idea of creating call center 16100 was born in the ICN newsroom. The network unites 3 web pages that cover events in the regions of Gakheti, Kremokarti and Tsvetam Tianeti. Gelam Tivlishvili says many people already consider the media outlets to be information centers, and his journalists had to answer dozens of calls from locals every day. Now, all these questions are directed to a call center, established with Business Innovation Grant from the IREX G-Media program, funded by USAID. პრინციპში ის შემიძლია ორი ჩვენ ძირითადად ონლაინ საქმიანობა დავიწყეთ 2010 წლიდან ფონდ დღესასწაულების საქართველოს მხარდაჭერით მართალია IREX კონსერვაზე მაგრამ არ შემიძლია მათ წვლილი არ აღნიშნო თუმცა 2010 წლიდან 2013 წლის ნახევრამდე ჩვენ ვაწარმოებდით მხოლოდ მედია პროდუქციას ეს იყო ახალი ამბები ფოტო მასალები ვიდეო მასალები და შემდეგ პრაქტიკულად ჩვენ ამ მასალებით მით უმეტეს რეგიონში ვერ შევლებდით ფულს რომელიც საშუალებას მოგცემდა რომ გრანტის არარსებობის შემთხვევაში გადაგვერჩინა თავი და გააგვეგრძელებინა ფუნქციონირება ამ 2-3 წლის განმავლობაში დავუბრუნდა უნიკალური ბაზა ინფორმაციას გულისხმობ ანუ სხვადასხვა ტელეფონის ნომერებს მისამართებს და შემდეგ და ძალიან ხშირად დეკავდნენ ჩვენი მკითხველები ასევე სხვა პირები ეს საინფორმაციო კახეთის საინფორმაციო ცენტრი ასოცირდებოდა რაღაც ცნობათა ბიუროსთან გარდა მედია ორგანიზაციისა და ამიტომაც ჩვენც ესე უფასოდ გავცემდით ამ ინფორმაციას დღეში 15-20 ნელ-ნელა ეს რიცხვი იზრდებოდა, ამიტომ გადავწყვიტეთ IREX-მა როგორც გამოაცხადა კონკურსი, რომ შეგვიქმნა საინფორმაციო ცენტრი, გვექნებოდა ფასიანი ზარი და ჩვენი ოპერატორები გასცემდნენ ამ ინფორმაციას. ეხლა როგორც მუშაობენ, დიდი 7 საათიდან საღამოს 12 საათის ჩათვლით. IREX-მა დაუჭირა ამ პროექტს მხარი და ამჟამად მუშაობს საინფორმაციო ცენტრი 16-100, სადაც ხორციელდება ფასიანი ზარები და ამოხმარებლები იღებენ არა მხოლოდ ინფორმაციას, არამედ სხვადასხვა ტიპის მომსახურებას.
მხოლოდ ერთი სატელეფონო ზარის შედეგად. რა მოგცა ჩვენ ამ საინფორმაციო ცენტრის ამოქმედება, მოგცა ის, რომ თუ კი მანამდე მხოლოდ სარეკლამო სტატიების და ვებგვერდებზე ბანერების განთავსების შესაძლებლობა ჰქონდა და დიდი შეკვეთა ცხადი არც მაშინ იყო და არც ახლა ამ საინფორმაციო ცენტრთან შესაძლებელი გახდა მოგვეხდინა სხვადასხვა სერვისების ინტეგრაცია, როგორც არის SMS რეკლამა, ტელემარკეტინგი, სატელეფონო გამოკითხვები. გარდა ამისა, ამ ცენტრის ფუნქციონირების შემდეგ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გარე რეკლამის ბილბორდები გამოვთავსებინა კახეთის რეგიონში და შესაბამისად 2010 წელს თუ ჩვენი ანუ 97% იყო საერთო შემოსავლებიდან საგრანტო დაფინანსება 2014 წლის ოქტომბრის მონაცემებით საგრანტო დაფინანსება შემცირდა და საკუთარმა შემოსავლებამ მთლიან ჯამურ შემოსავლებში შეადგინა 33%. ანუ საგრანტო დაფინანსებები მოიყვავს განახევრებისკენ და ეს ძალიან მახარებს და მადლობა ამისთვის დონორ ორგანიზაციებს. იმედი გვაქვს, რომ მომავალ წლის განმავლობაში ზეთანამშრომლობთ და საერთო ჯამში შევძლებთ, რომ საგრანტო დაფინანსება მთლიანად ჩამოვიწყოთ. მადლობა. როგორ მუშაობდნენ ტელევიზიის თანამშრომლები გორჯომში IREX-ის ტრენერებთან და როგორ სწავლობდნენ ახალი ამბების გაფრთხებას და რა შედეგებს მიაღწიეს. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მოხარებია რომ მომეცა შესაძლებლობა რომ გავიზიაროთ ის შედეგები და წარმატებები, რაც IREX მედია პროგრამასთან თანამშრომლობა მოგვიტანა 4 წლის განმავლობაში. ძალიან მოკლედ ვიტყვი, სანამ საერთაშორისო და რასების ტრენინგებზე გადავიდოდეთ იმ შედეგებს, რაც IREX-ის მედია პროგრამასთან თანამშრომლობა მოგვიტანა. მრავალფეროვანი გახდა უპროფილი კონტენტი, დავიწყეთ პირველი ტელეფიდების გაკეთება IREX მედია პროგრამის მხარდაჭერით და ეს პროგრამა დღესაც გრძელდება, საკმაოდ მდგრადი გამოდგა, რაც ძალიან მახარებს ბუნებრივია, ასევე დავაფუძნეთ ტელევიზიასთან არსებული ტრენინგ ცენტრი, ესეც IREX-ის მედია პროგრამის მხარდაჭერით, რომელიც ასევე დღესაც ფუნქციონირებს. გაიზარდა ვებგვერდზე ჩვენი უნიკალური მომხმარებლების რიცხვი თითქმის 10-ჯერ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი სახეცვლილება და ცვლილება, რაც ის წარმატება, რაც შეიძინა ტელეკომპანია გორჯომმა, ეს არის სწორედ გაფერადებული ახალი ამბები. ჩვენ სწორედ ამას დავარქმევდით და ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საშასა და რასელის ტრენინგებს. თუმცა პირველად რასელი ჩვენთან ჩამოვიდა, ჩვენი ურთიერთობა დაიწყო ჩვენი საჭიროებათა კვლევით და მაშინ იმ პერიოდში საინფორმაციო პროგრამა გადავიდა კვირაში 3-ჯერ, ეს იყო 10 წუთიანი ქრონომეტრაჟით. მეც ვერ ვახერხებდი შეზღუდული რესურსების პირობებში და ჩვენ თვლიდით, რომ ყველაფერს რასაც ვაკეთებდით ძალიან კარგად, იმიტომ რომ მეტის გაკეთება უბრალოდ არ შეგვეძლო. თუმცა ტრენერებმა აბსოლუტურად საპირისპირო დავიმტკიცეს და ძალიან სწრაფად მოახერხეს ამის გაკეთება. დაიწყო ინტენსიური ტრენინგები ჩვენთან, ჟურნალისტებთან და ოპერატორებთან. საკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ტრენინგები ოპერატორებთან, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ ყავდა თვითნასწავლი ოპერატორები, ან რაც ვიცოდით, ვასწავლიდით ერთმანეთს. განახლდა ჩვენი მატერიალური ბაზა, აღჭურვილობა განვაახლეთ მთლიანად, რამაც გააუმჯობესა მაუწყებლობის ხარისხი. ასევე მახსოვს აი პირველი შეხვედრა, როცა რასელმა ვკითხა რა გჭირდებათო და ჩვენ ჩამოვთვალეთ ყველაფერი, კამერები, მიკროფონები, კაბელები, განათებები და ასე შემდეგ და თვითონვე ვკითხა სუპერიორი არ გჭირდებათო და ეს ჩვენთვის იყო ძალიან ძვირი სიამოვნება. და ჩვენ ვთქვით არა სუპერიორი არ გჭირდება, ჩვენი წამყვანები ისედაც კარგად ახერხებენ ყველაფერს, მაგრამ საშამ ავიწყო სუპერიორი ყოველგვარი მატერიალური დანახარჯების გარეშე. ისევ და ისევ ადგილობრივი რესურსები. ბევრი რომ არ გავაგრძელო, ვიტყვი იმას, რომ დღეს საინფორმაციო პროგრამა ჩვენთან არის ყოველდღიური, ყოველდღე გავდივართ პირდაპირ ეთერში, დღეში 3-ჯერ. და მისი ქრონომეტრაჟია 20-25 წუთი და უკვე მოგვეცანი შესაძლებლობა, რომ ჩაგვესვა რეკლამაც პროგრამაში. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო IREX-ის მედია პროგრამის ყველა მონაწილეს და მის განმახორციელებელ ყველაფერს, ასევე ტრენერებს და კონსულტანტებს, ვინც ჩვენთან მუშაობენ და ბოლოს არ შემიძლია მადლობა არ გითხრათ იმისათვის, იმ შეხვედრებისათვის, რაც რეგიონული მედიისთვის გამართეთ ციფრულ მაუწყებლობასთან გადასვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები. პირველად მივიღეთ რეალური ინფორმაცია ამ შეხვედრებიდან, რას ნიშნავდა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა და ალბათ მოგეხსენებათ, რომ ეს მედიისათვის და განსაკუთრებით რეგიონული მედიისათვის ძალიან დიდი გამოწვევა. ძალიან დიდი მადლობა და იმედი მაქვს, რომ მოხარული ვარ, რომ ახალი პროგრამა დაიწყო და იმედი მაქვს, რომ ეს პროგრამაც ასეთივე წარმატებული იქნება, როგორც მედია პროგრამა იყო. მადლობთ.
მადლობა. მეც ყველა მედია საშუალებას წარმატებას უსურვებ. 5 წლის მე რომ შევიკრიბებით, ძალიან ბევრი წარმატების ისტორია გქონდეს ერთმანეთისთვის გასაზიარებელი. ახლა კი მოკლედ მინდა გითხრათ ჩვენთან იმ პარტნიორობის შესახებ, რომელზეც განაცხადების მიღებას დღიდან ვიწყებთ. უკვე გამოქვეყნდა განაცხადი ჩვენს ვებგვერდზე IREX-ზე თუ შეხვალთ ნახავთ უკვე დევს. და კიდევ მას შემდეგ რაც განაცხადს გაეცნობით, კითხვების დასმის საშუალება გექნებათ ღია კარის დღეზე, რომელსაც ჩვენს ოფისში 26 ნოემბერს ჩავატარებთ. მაგრამ მაინც მოკლედ მოვიხილავ ამ პროგრამას, ჩვენ ამ კომპონენტს. პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ იმ მედია საშუალებებს რეგიონებიდან, რომლებმაც გასული წლების მანძილზე საქმე დაამტკიცეს სარედაქციო დამოუკიდებლობის პრინციპებისადმი თავიანთი ერთგულება, პროფესიული სტანდარტების მიმართ ერთგულება და ძალისხმევა არ დაიშურეს თავიანთი ორგანიზაციების კარგად მართულ ბიზნესად ჩამოსაყალიბებლად. განაცხადებს შეაფასებს IREX-ი და მისი პარტნიორი ქართული ორგანიზაციები და შევარჩევთ ძირითად ბირთვს მედია საშუალებების ჩვენს დონორთან ამერიკის საერთაშორისო გამგეობის სააგენტოსთან კონსულტაციით და ეს ჯგუფი მედია საშუალებებისა 5 წლის მანძილზე მიიღებს ფართო სპექტრის ტექნიკურ დახმარებას ჩვენგან და ჩვენი პარტნიორებისგან. მათ საშუალება ექნებათ მიიღოთ მონაწილეობა მთელ ტრენინგებში და ასევე ჩვენ საგრანდო კონკურსებში კონტენტის წარმოებისთვის და ბიზნეს idეების დასაფინანსებლად. IREX-ი ჩვენ და ჩვენი პარტნიორები გულდასმით შევისწავლით თითოეული შერჩეული მედია საშუალების ძლიერ და სუსტ მხარეებს, მათ გარემოს, შესაძლებლობებს და შევადგენთ მათზე მორგებულ მედია მდგრადობის გეგმებს. მედია ორგანიზაციები ამ გეგმებით იხელმძღვანელებენ მოკლე, საშუალო და გრძელვადიანი ამოცანების გადასაჭრელად. ჩვენი გუნდი პერიოდულად შეაფასებს მედია საშუალებების პროგრესს მედიის მდგრადობის გეგმებთან მიმართებაში. ის ვინც ვერ შეძლებს თავის საქმიანობა პარტნიორობის თაობაზე IREX-ის მოთხოვნების შესაბამისად წარმართოს, ამ სტატუსს დაკარგავს და მას ჩაანაცვლებენ ის მედია ორგანიზაციები, ვინც მეტ სიბეჭდითესა და მონდომებას გამოიჩენს და უკეთეს შედეგებს აჩვენებს. ესე რომ ჩვენ ამ მიდგომითაც ხელს შევწყობთ ჯანსაღ კონკურენციას რესურსებისთვის მედია საშუალებებს შორის. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ გრძელვადიანი იქნება და პროდუქტიული ჩვენი თანამშრომლობა მედია საშუალებებთან და ეს თანამშრომლობა მათ ჩამოაყალიბებს უფრო მეტად სიცოცხლესუნარიან ბიზნესად და ისინი შეძლებენ უფრო უკეთესი სამსახური გაუწიონ თავიანთ მკითხველებს, მსმენელებსა თუ მაყურებლებს. როგორც გითხარით, გელოდებით დაინტერესებულ ორგანიზაციებს გელოდებით ღია კარის დღეზე 26 ნოემბერს ჩვენთან ოფისში, IREX-ის ოფისში. ამით დღევანდელი პრეზენტაცია დასრულდა. ახლა შეგვიძლია გადავინაცვლოთ ჩვენი მულტიმედია ცენტრის კაფეში, სადაც ყველას გულით გიმასპინძლებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, ყურადღებისთვის და გემშვიდობებით მომავალი თანამშრომლობის დიდი სურვილით და იმედით.